პრაქტიკულად. Ძალიან ბევრი ხელოვანი თქვენც და ჩვენც ვიცით, ოპერის თეატრში იყო და ზოგი კინორეჟისორი, რომელიც იყო ისეთი, ვიზე ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ, მაგრამ თვითონ ცხვენოდა ამისი, ეს იყო ქართველობა, არ იწვევდა გარემოს მისაწინააღმდეგოდ, არავის მისი უფლებები არ დაურღვევია, ტაშს უკრავდით სცენაზე და მივდიოდით მის მხატვრულ გამოფენებზე. Ასე რომ ეს იყო ნამდვილი ქართველობა, როდესაც მე გამომწვევად ოჯახში არ აყენებენ, არც ერთ ოჯახს არ უნდა რომ ყავდეს ასეთი და ჩემს ოჯახში უნდა შემოსწორო ჩემი ოჯახი და ვინმე გაიყო. ერთი წუთი ერთი ვინმე გეჭრება კორექტულად არ შეიძლება. თქვენ ერთი და მე საკამათით არავის არ ვკამათო. მე ჩემას გეუბნებით. როდესაც შემოვიდა ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია დასავლეთიდან იმერეთში ძალიან კარგად მოამზადეს ეს ხალხი წაიყვანეს ისეთი ოჯახებიდან და ჩამოიყვანეს შემდგომ ნახევარი ამ ფორმით იმერეთში მოხდა ეს. დიდი ფული დახარჯეს. როგორც გომოსექსუალიზმის დიდი პროპაგანდისტები აღარ ვსაუბრობ არიყვნენ და გახდნენ არიყვნენ და გახდნენ იმიტომ რომ ფული მიწ აქეთ უნდა მოამზადეს მოამზადეს წაიყვანეს ეს ქართველობა ფულზე იყიდება ხო როგორ ქართველობას ფულზე იყიდება და სექსუალური ორიენტაცია თურმე ფულზე იყიდება თქვენ თუ არ ფულზე არ იყიდება აი აი რასაც ბატონი გიორგი რასაც ბატონი გიორგი ამბობდა თურმე ფული დაურიგეს და ხალხმა ამის გამო ქართველობას უარყო და ორიენტაცია შეიძლება ბატონო აი ექიმი ბრძანდება სექტორ შეიძლება ფულის გამო ორიენტაციის შეცვლა ისეთა ფულის გამო ორიენტაციის კი არ სამშობლოს ხიდია ზოგი არა მე თუ მე მიყვანილებ ფულის გამო გაგედეს მაგრამ იაფათ არ უნდა გაგედეს და იაფათ კეთდება ძალიან შეიძლება